ფუტკრის ოჯახის სიძლიერე გადამწყვეტია თაფლის წარმოებაში. ცნობილია, რომ რაც უფრო ძლიერია ოჯახი, მით მეტი თაფლის შეგროვება შეუძლია. მაგალითად, 6 კილოგრამი მასის მქონე ოჯახმა 2 კვირის განმავლობაში 3ჯერ მეტი თაფლი შეაგროვა, ვიდრე 4-მა ოჯახმა, რომელთა საშუალო მასა 1.5 კილოგრამი იყო. ოჯახის ასაკობრივი შემადგენლობა გულისხმობს ცალკეულ ჯგუფებს შორის ოპტიმალურ თანაფარდობას. ამის გარეშე ოჯახის ნორმალური ფუნქციონირება არ არსებობს. თუ სკაში ნექტრის მიმღები და გადამამუშავებელი ფუტკრების ჯგუფები არ ფუნქციონირებს, ამ ოჯახში მაქსიმალური ღალიანობის დროს მუშაფუტკრების გამოზრდა შეწყვეტილია. ეს არღვევს ნექტრის შეგროვებისა და გადამუშავების პროცესს, რაც საბოლოოდ სათაფლე პროდუქტიულობას ამცირებს. დედა ფუტკრისა და ბარტყის არსებობა ოჯახში ღალიანობის დროს აუცილებელია. უამისოდ ოჯახის აქტივობა მცირდება, თაფლის შემოსავალი კლებულობს. ამასთან, ახალგაზრდა დედების მყოლი ოჯახები 20.8-42.4%-ით უფრო მეტ თაფლს აგროვებენ. ინტენსიური ღალიანობის დროს დედაფუტკრის წართმევან შეცვლა დაუშვებელია. ეს ოჯახის პროდუქტიულობას 41.5%-ით ამცირებს. აშენებული ცარიელი ფიჭების მარაგი ძალზე მნიშვნელოვანი ფაქტორია მაქსიმალური პროდუქტიულობის მისაღწევად. ეს მარაგი 3ჯერ უნდა აღემატებოდეს დამწიფებული თაფლის მოსათავსებლად საჭირო ფიჭების რაოდენობას. სათადარიგო ფიჭების უქონლობისას სათაფლე პროდუქტიულობა 40%-ით მცირდება. ბუდის ვენტილირება ნექტრის აქტიური შეგროვების ეს აუცილებელი პირობა მოტანილი პროდუქტის კონდენსირებისათვის. საქართველოს მეფუტკრეობის პრაქტიკაში ეს ერთ-ერთი შრომატევადი პროცესია, რადგან აქ გავრცელებული დანადგარების აბსოლუტური უმეტესობა ქორდული ციბრუტებით არის წარმოდგენილი. ხოლო სკის დამკვიდრებული კონსტრუქცია მისადაგებული არ არის რადიალურ ციბრუტზე. თაფლის ფიჭებიდან გამოწურვისთვის მეფუტკრემ უპირველესად უნდა შეარჩიოს სათავსო პროცესის შეუფერხებელი წარმართვისთვის. სათავსოსადმი წაყენებული მოთხოვნებია: დავიცვათ შიგნით ფუტკრის მოხვედრისგან, ხოლო შემთხვევით მოხვედრილი ფუტკრის გასარეკად ფანჯრებს უნდა ჰქონდეთ სათანადო აღჭურვილობა, იყოს ვენტილაცია, შესაძლებელი იყოს ჰიგიენური მოთხოვნების დაცვა. სათავსოში არსებული მოწყობილობა ისეთნაირად დავდგათ, რომ გამოირიცხოს ზედმეტი მოძრაობა, შესაძლებელი იყოს თაფლიანი და გამოწურული ფიჭების გადაადგილება მარტივი მექანიკური მოწყობილობით. თაფლიანი ფიჭების ასათლელად გამოყენებული მოწყობილობა: უჟანგავი ლითონის ქვაბი, შიგ ჩამონტაჟებული დახვრეტილძირიანი თასით, ზემოდან ზოლოვანი ფოლადის ფირფიტებისაგან დამზადებული ჩარჩოების დამჭერი და ქვაბის ქვედა მხარეზე მორგებული ონკანი თაფლის გამოსადენად. ფიჭების ასათლელი კარგად გალესილი დანა: მექანიკური ამთლელი, ათლილი ფიჭების ჩასაწყობად მაგიდა, რომელიც უჟანგავი ფოლადის ფურცლებისგან არის გაკეთებული და ძირზე მორგებული აქვს ონკანი თაფლის გამოსაშვებად.